ძალიან ვორჭოფობდი დარჩენილიყავი თუ არა, მაგრამ გურამი იმდენად, მაშინ ხო უცნობი იყო ჩემთვის, მაგრამ იმდენად შეყვარებული იყო თავის საქმეზე, იმდენად ენთუზიაზმით უდგებოდა, რომ წარმოუდგენელი იყო, რომ ეს არ გადმომდებოდა მეც და აუცილებლად გავხდი ფასკუნჯის წევრი. ასევე ძალიან ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ არ ვიცი ამ სივრცეს რა ჯადოსნური მიზიდულობა აქვს, მაგრამ თითოეული წევრი ეს ბავშვი იქნება თუ მოზრდილი, აი არ ვიცი, რაღაცა თითქოს მოდიან, გვაგნებენ და ჩვენი გუნდის წევრები ხდებიან. და ფასკუნჯელები ხდებიან და ჩვენ ფასკუნჯელებს ტყუილად ესე არ ვიყენებთ ხო ამ სიტყვას? გურამი დამეთანხმება. ეხა გვაქვს ერთი კარგი კურსი სხვათა შორის, საოცარი ისტორია აქვს აგვისტოს ომთან დაკავშირებით და მოყოლით ვიცით და გვინდა რომ წავიკითხოთ კიდეც. მე ეხლა გამოცდა და დავალება ჩავაბარე ნინო მიქავას, რომელიც ჩემი პირადი ქოუჩია და მადლობა ნინოსაც. ძალიან კარგი კურსი აქვს, ქალებს აქოუჩებს ლიდერობაზე. და რა ვიცი, ფასკუნჯს გაუმარჯოს, არა? გაუმარჯოს.